ვიან სასიხარულო ამბავი არის ჩვენთვის დავათვალიერე ბამბინ ჯეზუს საავადმყოფოს მაღალტექნოლოგიური მეცნიერებათა კვლევის ლაბორატორია, რომელიც არის ერთ-ერთი გამოჩენილი ევროპაში, რომელიც მუშაობს იშვიათ დაავადებებზე და ონკოლოგიურ დაავადებებზე ბავშვთა მიმართულებით პირველ რიგში. Да, мат гамо арчинес ძალიან დიდი მზადყოფნა იმისთვის, რომ ითანამშრომლონ საქართველოსთან ყველა მიმართულებით. პირველ რიგში გადამზადება ადგილზე საქართველოსში ჩვენი ექთნების, ექიმების გადამზადება ადგილზე, იმიტომ საჭირო არის, რომ იმათ მონაწილეობა მიიღონ ლაბორატორიის მუშაობაში და კვლევაში და ასევე მზად არიან დიაგნოსტიკური კუთხით თანამშრომლობისთვის, ძალიან იშვიათ შემთხვევებში, მაგრამ ძალიან ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ დაგვეხმარონ და გაუწიონ დახმარება ჩვენ ბავშვებს. ეს იქნება პირდაპირ ჩემთან ურთიერთობაში და დირექტორი ამ საავადმყოფოსი ჩამოვა საქართველოში, ჩვენ ამაზეც ვართ შეთანხმებული და ადგილზე მოვაწერთ ხელს მემორანდუმს. მე მგონი, რომ ეს ყველასთვის არის ძალიან სასიხარულო ამბავი და მე პირადად ძალიან მიხარია.